გარემოსა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში განუკითხაობა ამის შესახებ დაცული ტერიტორიების ყოფილმა ხელმძღვანელმა გიორგი შონვაძემ განაცხადა. Მისი მტკიცებით მინისტრმა მხოლოდ იმიტომ გაათავისუფლა სამსახურიდან, რომ რეკონსტრუქცია ჩაატარა სათაფლიაში, პრომეთეს მღვიმესა და გორდის კანიონში. შონვაძე აცხადებს, რომ ის ამ თანამდებობაზე 2006 წლიდან მუშაობდა და რა დროსაც 40 მილიონი ლარის ოდენობის გრანტი იყო მოზიდული და მილიონი ვიზიტორი დაფიქსირდა. ყოფილი ხელმძღვანელი მინისტრის გადაწყვეტილებას სასამართლოში გაასაჩივრებს. Ინიცირებული შიდა აუდიტის მიერ აბსურდული ანგარიში. Მინის გონია, რომ დაცული ტერიტორიების სააგენტო უნდა ატარებდეს საგადასახადო შემოწმებას კონტრაქტორ სამშენებლო კომპანიებში. მეორე, მინის გონია, რომ თავრობის გადაწყვეტილებით მტკიცდება სამშენებლო სამუშაოებისთვის საჭირო მასალების რაოდენობა და ჩამონათვალი სახელმწიფო შესყიდვების დროს. მესამე, მინის გონია, რომ დაცული ტერიტორიების სააგენტოს თავმჯდომარე უნდა იყოს მარკ შეიდეგ. შეტრავის შედეგად გამოვლინდა თანხების არამართზომიერი ხარჯვა. მოცემული იქნა რეკომენდაცია, რის საფუძველზეც სააგენტოს ხელმძღვანელი გათავისუფლდა დამატებით დაკავებული თანამდებობიდან და საქმე გადაეცემა პროკურატურას შესწავლისათვის.